გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, უახლოეს დღეებში კახეთში კვლავ არამდგრადი ამინდი შენარჩუნდება. ჰაერის ტემპერატურა უმნიშვნელოდ მოიმატებს და 25 გრადუსს მიაღწევს. 7 ივლისიდან გამოიდარებს და თერმომეტრზე 32 გრადუსი დაფიქსირდება. 11-12 ივლისიდან კი ზაფხულისთვის დამახასიათებელი სიცხეები და ტემპერატურის მკვეთრი მატება არის ნავარაუდები. ხვალ დღის პირველ ნახევარში უმეტეს რაიონში არის წვიმა, ინტენსივობა როგორც ასეთი შესუსტებულია ძალიან და ტემპერატურა მოიმატებს 22-დან 24 გრადუსამდე. ხუთში ცალკეულ რაიონებში იწვიმებს, უფრო სუსტი წვიმა მოსალოდნელი და გაძლიერდება ზოგან დასავლეთის მიმართულების ქარი. ეს შეუწყობს ხელს, რომ შესუსტდეს ეს წვიმა ელჭექთან ერთად და ტემპერატურა დაახლოებით 25 გრადუსამდე და რაც შეეხება 6 ივლისიდან უკვე მომავალი კვირა 7-დან დაახლოებით 12-ის ჩათვლით არის უმეტესად უნალექო ამინდები მოსალოდნელი. შეიძლება ცალკეულ დღეებში რაღაცა მცირე იყოს, მაგრამ ისეთი ყოველ შემთხვევაში გამოდარებისკენ მიდის და ტემპერატურის მომატება არის მოსალოდნელი 30 გრადუსზე ზევითაც კი.